Visa's innovation B2B Connect platform, Liberty Bank's business and corporate clients, is a very important thing. Visa B2B Connect, Liberty Bank's business, და მიიღონ საერთაშორისო გადახდები პროგნოზირებადი, უსაფრთხო და ეფექტური გზით. Liberty აგრძელებს უნივერსალიზაციას, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ იურიდიულ კლიენტებს ეფექტურად, სწრაფად ემსახურებოდეთ. ამიტომ ძალიან გვეხარია, რომ დღეს ვიზასთან ესეთი თანამშრომლობა შედგა და დავნარგეთ ვიზა B2B მომსახურების პლატფორმა. Ამ საშუალებითაც ბიზნესებს შეუძლიათ გადარიცხონ ვალუტა სხვადასხვა მიმართულებით და მიიღონ ეს მომსახურება ძალიან სწრაფად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხვად ორივე გუნდს, რომელმაც ძალიან სწრაფად რეკორდულ ვადებში მოახდინა სამყაროსთვის იმპლემენტაცია და მოხორულია, რომ კლიენტებს შეგვიძლია შევთავაზოთ ეს ახალი საინტერესო მომსახურება. ამაყივა, რომ ვიზა აგრძელებს ინოვაციების განვითარებას საქართველოში, დღეს Liberty Bank-თან ერთად ვზეიმობთ ახალი პროდუქტის B2B Connect-ის დანერგვას. აღნიშნული პროექტი და პროდუქტი აძლევს შესაძლებლობას Liberty-ს განახორციელოს, შესთავაზოს თავის კორპორატიულ კლიენტებს სწრაფი, უსაფრთხო და ეფექტიანი გადარიცხვების შესაძლებლობა. ძალიან ამაყები ვართ, რომ კიდე ერთი წარმატებული პროექტი დავნერგეთ ერთად და ამით ვანვითარებთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას და უნახტო ანგარიშწორების მიმართულებას ქვეყანაში.